გამარჯობათ, მე ვარ ჯეორის ოცერტი ლიმის ადმინისტრატორი და მე დღეს თქვენ აუდიოში გასწავლით თუ როგორ დაუმალოთ სტუმრებს სრულიად შეზღუდა ამას არავე დარეგით ირდებიან იქამდე შეეს სრულიად და გადმოიწერენ მასალას. ჯერ ვნახოთ რომ ვიწერთ მასალას ჩვეულებრივ შევდეთ სრულიად. ახლა კი გავაკეთოთ ისე, რომ აღარ შევიდეთ და ვერ გადმოვიწეროთ. UX-ში შევიდეთ საიტზე. და შევიდეთ სამართალ პანელში. შემდეგ შევიდეთ user groups და შევიდეთ სტუმრებში. ანუ აქ გადაიწერება guest. და შემდეგ შევიდეთ site names. და აქ პირველი ეწერება read entries. და მოშოთ ბიჭკა. დავამახსოვროთ. ახლა ნახოთ რომ ვერ შევდივართ. ჩვენი გამოდია კონსტანტა. ნახოთ. და როცა სტუმარი შევა, ასე დაიწერება ზუსტად. და სანამ დარეგიტებიან მოგვიდეთ ვერ გადმოიწერენ მასალას. დღეისათვის ულესი იყო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდა